მოგესალმებით, ეთერში აგრეთვე გააჩნდა გამზარდიასთან ერთად. ურთიერთწინააღმდეგობით მსავსე ქართული პოლიტიკა ფუნქციონალური და უსაფრთხო გამომჩენელთან დაგისნაცვლად ინდივიდუალური კომპანიის პოლიტიკურ ძალაუფლებაში. ხელისუფლება, რომელიც ყველა ძალაუფლებისათვის ემზადება, მიუხედავად იმისა, რომ მას ამომრჩევლების მხოლოდ 1-13 თვეში არის მისაღებად. ოპოზიცია, რომელიც კიდევ უფრო ნაკლებ ნდობას იღებს, თუმცა საკუთარი უნდობლობის მიუხედავად მართველი პარტიისადმი უნდობლობას უფრო ითვლის. მოქალაქეები კი მოქალაქეები რა პარადოქსულია, მაგრამ მერვე საუკუნის საზოგადოების მსგავსად იოანე საბანისტის თქმის არ იყოს შიშითა განილევიან და ირყევიან ვითარცა ლერწამნი ქართაგან ძლიერთა. იმ უცნაური შიშით, რომელიც 21 საუკუნის მიუხედავად ბოლო 30 წლის მუდმივმა იმედგაცრუება საარჩევნო პერიოდში აღმოჩენილთან პირბერობით სავსე პოლიტიკოსებმა და შემდეგ კი ხელისუფლებაში ლამის თანამედროვე მონათმფლობელობად ქცეულმა ძალაუფლებებმა შექმნა. Парадоксулия ისიც, რომ სხვადასხვა სოციოლოგიურ გამოკითხვაში ამომრჩევლები აქტიურობასაც გამოხატავენ არჩევნებზე მისვლის თითქოს და მაღალ მოტივაციასაც, თუმცა ამავდროულად უცნაურია ეს მოტივაცია იმ პირობებში, სადაც ამომრჩევლის ნდობა არ აქვს საარჩევნო სუბიექტების მიმართ და არც გადაწყვეტილებაზე ჩამოყალიბებულა. ერთი სიტყვით, საქართველოს ამომრჩევლმა იცის და კიდეც უნდა რომ მოვიდეს არჩევნებზე, მაგრამ ვის უნდა მისცეს ხმა, როდესაც ლამის ყველა პოლიტიკური პარტია ერთმანეთზე უარესად მიაჩნია, ეს არ იცის. არც ჩვენი საარჩევნო კოდექსის უცნაური ლაბირინთების მახეები იცის კარგად. სწორედ ის მახეები, რომელმაც წინა იმის წინა თუ ამჟამინდელ მართველ პარტიებს დროთა განმავლობაში დემოკრატიული ქვეყნისთვის შეუსაბამო და არათანაზომადი ძალაუფლება მისცა. რას ახერხებს და ცვლის ამომრჩეველი ჩვენში? შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ როგორც ამომრჩეველს დაგვიანებული გონიერება გვახასიათებს, ისიც იძულებით და არაგონით, რადგან ჩვენს ხშირად არასწორ არჩევანს მხოლოდ მაშინ ვუპირისპირდებით, როდესაც სხვა გამოსავალი აღარ გვრჩება. როდესაც ჩვენ მხრებზე გაბატონებულ არაერთ პარაზიტად ქცეული პოლიტიკური ჯგუფის თრევას ვეღარ ვახერხებთ. თუმცა მალევე კვლავ მიამიტად და გულუბრყვილოდ ვუჯერებთ რატომ გაცხვებს და ერთი პარაზიტის ხრების დანმოშორების შემდეგ ახალი პარაზიტები აყვავს ჩვენივე ნებით, თანაც დაშითა და ოვაციებით. თუმცა დღეს ეს ურათიც რამდენადმე შეცვლილია. ამომრჩეველი ძირითადად დუმს, ხშირად არც მონაწილეობს და არც არაფერს ამბობს. პასუხისმგებლობა სხვა მოქალაქეებს აკისრებს არჩევანზე და სხვის არჩევანს იძულების წესით ემორჩილება, ისიც დროებით. ამომრჩეველი სამ სკეპტიციზმს და უიმედობას კი კოხტა და უღო ალღო მართველმა პირებმა და კიდეც შექმნეს ისეთი საარჩევნო სისტემა, რომ რესურსები და ძალაუფლება, ვისაც აქვს, მისკენ მედის ძირითადი პოლიტიკური წარმატება და ამომრჩეველი სკეპტიციზმს, უკმაყოფილებას, მიუსვლელობას, ყველას წინააღმდეგ პოზიციას და სხვა დანარჩენს სულ საკუთარ ბონუსებად ითვლის. ეს გახდა ჩვენი მარადიული დილემა, ჩვენი ქვეყნის ტრაგიკომიკური ცხოვრება და ჩვენ საზოგადოება, რომელიც გონიერებას არ მიმართავთ, არ ვისმენთ, ყველაფერში სიყვითლეს დახარბებულები, მუდმივად სხვებზე მოლაპარაკეები, სხვების გამტყუნებით და საკუთარი თავის გამართლებით დაკავებულები, რეალურად ჩვენ დამნაშავეები, მაგრამ სხვებზე გადაკიდებულები ვიქმნით იმ რეალობას, რაც გარს გვახვევია. პოლიტიკურ დილემებზე და იმიტაციებზე ვისაუბრებ დღეს. გადაცემის პირველ ნაწილში ახალი საქართველოს ლიდერი გიორგი ვაშაძე იქნება ჩემი სტუმარი, შემდეგ კი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ლევან ხაბეიშვილი. გადაცემის მეორე ნაწილში სამოქალაქო პლატფორმა 2020-ის პროგრამის დირექტორი ლაშა ფარულავა ჩაგვერთვება. გადაცემის ბოლოს კი სტუმრად მეყოლება ადამიანი, რომელიც წლების მანძილზე ქართული ცნობის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური სპიკერი და დებატორი იყო სხვადასხვა მედია საშუალებებში, ასევე ახალგაზრდული ქართული ოცნების ხელმძღვანელიც, რომელიც შემდეგ პატიმრობაში აღმოჩნდა. ყოფილმა მეგობრებმა მართველი პარტი დან კი მარტივად უარყვეს მასთან რაიმე კავშირი. ოთო აბასაძე იქნება დღის ბოლოს სტუმარი, მე კი ჩემ პირველ სტუმარს წარმოგიდგენთ. გიორგი ვაშაძე, გიორგი მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მივესალმები ეთერში ყოფნას და გიოცა უკან დაბრუნებას სატელევიზიო ეთერში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყოველთვის საინტერესო გადაცემები. ძალიან დიდი მადლობა. ეს ერთგვარ რაღაც კათინაურის დაბრუნება და ჩამითვალო, მაგრამ ასე საინტერესოა ის ტენდენცია, რაც მათ შორის თქვენ შემოიტანეთ და კიდევ ერთმა ორმა პოლიტიკურმა ჯგუფმა, რომლებმაც აი რიტორიკის იქით ცოტაოდენ მაინც ასე ვთქვათ საქმე და რაღაც იდეა შემოიტანა. მაგრამ აი საუბარი ზუსტად მოდი აქედან დავიწყოთ, გიორგი. მე რასაც ვუყურებ ამ მრჩეველში ხშირად ხდება ირონიზირება. ჩვენ არ გვაქვს ფუფუნება იმისა, რომ აი ყველა პოლიტიკური ჯგუფი რაღაც ხედვით მოდიოდეს, თავაზობდეს ხო შემთხვევაში, საფგრძელოების იქით რაღაცის მცდელობას, მაგრამ ახალი საქართველო იქნება ვთქვათ ანგერჩი ან ლელო, აი სადაც შედარებით უფრო მეტი რაღაცა საქმე ჩანს და ადამიანები საკუთარი პლატფორმიდან შეიძლება აკეთებდნენ არჩევანს, ეს ნაკლებად ხდება. ისე რომ ზოგჯერ თქვენი კონკურენტები ოპოზიციაში უფრო უწყობენ ხოლმე აი ამ პროცესს ხელს, ვიდრე ხელისუფლება, რომელიც ასეთ დროს უფრო ნაკლებად არის ხოლმე გამარჯვებული. რა პერსპექტივა იმისა, რომ თქვენი ხედვა ამომრჩევლის ცნობიერებაში ისე გაჩნდეს, რომ ეფექტური გახდეს და ნდობის ის ეფექტი მიიღოს, რაზედაც მე ხო საუბრობდი მონოლოგში, რაც არის. არჩილა ეს ხო რთულია. და მაჰათმა განდისაც აქვს ნათქვამი, რომ ჯერ დაგცინიან ასე შემდეგ და ბოლოს
თავდება გამარჯვებით. დიახ, ჩვენი ხელწერა არის განსხვავებული აბსოლუტურად და ამიტომ დიდი მადლობა ჩვენი მხარდამჭერისთვის ამომრჩეველს, იმიტომ რომ ერთ-ერთი პოლიტიკური ძალა ვართ ხასუსვა, ვისი რეიტინგიც იზრდება, ვისი მხარდაჭერაც იზრდება დღეს. დღეს არ დაგვიწყია ჩვენ ეს ყველაფერი, კარგად გახსოვს რომ ახალი საქართველოს დაფუძნებით დავიწყეთ, განსხვავებული საუბრით, განსხვავებული პროგრამებით, ყოველთვის საქმეზე ლაპარაკით. გაცლებით თული იყო, მაშინ გაცლებით მარტივია ახლა, იმიტომ რომ გაცლებით მეტი მსმენელი ყავს. თავიდან არის საკითხი, როგორ გახსნი მოსმენის ველს, მე არის საკითხი, როგორ შეხვალ ნდობაში და ბოლოს როგორ ასე ვთქვათ იპოვებ ისეთ ნდობას, რომ ხარი დაგიჭირო. მე მართლა დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს გუნდს ექნება ძალიან მაღალი შედეგი ამარჩევნებზე, არა იმიტომ რომ ჩვენი თვითმიზანი არის პარლამენტში მოხვდეთ ან მე პრემიერი გავხდე, არამედ გულწრფელად გვინდა აღმშენებლობის პროცესი დაიწყოთ ქვეყანაში. არ იყოს პოლიტიკა კინკლაობის და ლანძღვაგინების ადგილი, არამედ იყოს თემატური დისკუსიის ადგილი, რაც ხალხს აწუხებს და სჭირდება. არ იყოს პოლიტიკა უბრალოდ ის, რომ შენ ცუდი ხარ, მე კარგი ვარ, არამედ მაგალითად როგორ უნდა შევქმნათ სამუშაო ადგილი, ამაზე ვიმშელოთ. სიღარიბე როგორ უნდა დავამარცხოთ, ამაზე ვიმშელოთ. როგორ უნდა მოვიზიდოთ ინვესტიციები კონკრეტულად, ამაზე ვიმშელოთ. სხვათა შორის მე ისიც მინდა ვთქვა, რომ ლამის გამონაკლისია შენი გადაცემა, სადაც საერთოდ შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს ხო მედია სივრცის პრობლემაც არის, სადაც მივდივართ და ვეუბნები, მოდით ვისაუბროთ იმაზე, რაც ხალხს აწუხებს. როგორ უნდა მოვიზიდოთ ინვესტიციები, რა არის IT ქალაქები, როგორ ვაპირებთ აშენებას, რა არის ინდუსტრიული პარკი და წარმოების განვითარება. მე მედია ჟურნალისტ ყოველთვის მეუბნებ, მოიცა, მოიცა, ეგ მერე იქნება, ეგ თქვენ ამომრჩეველს ელაპარაკეთ რა და მოდი ხე მე მაინტერესებს იმან, რომ შენზე ეს თქვა, შენ რა სიტყვი ამაზე. მე ამარჩევნებზე, ხო, აი ანუ მაგას ვამბობ, ჩვენ ამარჩევნებზე ჩვენმა გუნდმა ცალსახად გადავწყვიტეთ, რომ არც ერთ კინკლაობაში არ მივიღეთ მონაწილეობა. რა დარტყმები არ იყო ჩვენზე, რა ჭორი არ მოიგონეს, რა ის, მაგრამ ერთი რამეს დავაკვირდი, ვინც გვირტყავდა და ჩვენ პასუხობდით, რომ ჩვენ გვინდა საქმეზე ლაპარაკი და იმაზე საუბარი, რაც ხალხს უნდა, მათი ყოველს რეიტინგი ქვემოთ წავიდა, ჩვენი ზემოთ წავიდა. ანუ ეს ნიშნავს, რომ ხალხს ძალიან კარგად ესმის ორი პოზიციის. ბევრი მე მეტყოდა თავის დროზე, მირეკავდა და გიორგი უპასუხე, რატო შეარჩინე იმან, რომ ეს თქვა? მე თუ იგივენაირად უპასუხე, მეც ხო იგივე დონეზე ჩავდივარა რა. ეს ყველაფერი რამდენად ხელმისაწვდომია გიორგი ამომრჩევლისთვის? მე პოლიტიკოსებისგან განსხვავებით, რადგან მედიაში ვარ, არ ზოგავ ხოლმე არც პოლიტიკურ ჯგუფებს კრიტიკისთვის და არც ამომრჩევლოს, მათ შორის, იმიტომ რომ პოლიტიკური კლუბისგან განსხვავებით პოლიტიკური პარტიის ცხოვრება არის ამ მომხმარებელზე, ანუ ამომრჩევლზე დამოკიდებული. ძალიან ხშირად ზოგჯერ პოპულიზმსაც კი პოლიტიკოს უფრო ადვილად პატიო, ვიდრე ამომრჩევლს, იმიტომ რომ ის უკვეთავს ამ პოპულიზმს, ის უკვეთავს პოლიტიკოს პირფერობას ზოგჯერ, ხო? არის მთელი რიგი თემები, რამდენად სწრაფად შეიძლება მოახერხო ამომრჩევლის დაყოლიება. თქვენ ახევარი ჩვენი მიზანი, სტრატეგია აღმაშენებლის არ არის ის, რომ რასაც აყოლილია ყველა აუყვეთ იმას. ჩვენ გვინდა რეალურად აღმშენებლობა და რეალურად თავაზობთ კონკრეტულ გეგმებს საზოგადოებას. მათ გადაწყვიტონ რა უნდათ. ისევ პოპულიზმი უნდათ, ისევ ტალახისროლა უნდათ, თუ საქმეზე საუბარი უნდათ, საქმის კეთება უნდათ. მე ისევე როგორც ბევრ საქართველოს მოქალაქეს მობეზრდა უბრალოდ ამდენი ტყუილი. ხო, ხო მოგბეზრდა ეხა ქართულმა უცნებამ, მოდით პირდაპირ თქვათ, რომ რაც კი დაპირება გასცა, არც ერთი, ხასუსავ, არც ერთი დაპირება არ შეუსრულებია. აი ეს არის და დღეს უტიფრად გამოდიან, რომ ხალხიაო ჩვენი თავარი საზრუნავია. ვიხვდით, აი ამაში არის თავარი ესა. ეხლა მე საზოგადოებას ვეუბნები, რომ თქვენ უნდა გადაწყვიტოთ ხალხო, თუ თქვენ ფიქრობთ, რომ უკეთესად ცხოვრობთ, ვიდრე ცხოვრობდით, თუ მაგ წინ წავიდა ქვეყანა, თუ ყველა დაპირება შესრულებულია, უნდა მისცეთ ხმა მაშინ ამ მათ ვეძახი უკვე დამსხროვლი ოცნებების ივანიშვილის პარტიას რა. მაგრამ თუ თქვენ ფიქრობთ, რომ ესე არ არის, აგერ არის პროფესიონალი ხალხი, მაგარი გუნდი შევკრიბეთ, რომელიც ჩვენთან ერთად არის და ეს რომ მუშაობს, არჩილ, ამის ნათელი მაგალითი არის აირაეს კვლევა. კიდე ერთხელ ვამბობ, დღეს გამოქვეყნებული კვლევით ჩვენ ვართ ერთადერთი გამონაკლისი პოლიტიკური ძალა, რომლის რეიტინგიც იზრდება. ყველასი შემცირდა, მხოლოდ ჩვენი იზრდება. დინამიკის ეფექტი როგორია? რატო გაგიტხები, იცი? არის ხოლმე ზოგიერთ შემთხვევაში, როდესაც პოლიტიკური ჯგუფი გათვლის, თქვათ, აი შევიდეთ საწყის ეტაპზე პარლამენტში. მეორე ეტაპზე თვლია, რომ აი რაღაც იქნება ფრაქციამდე მივიდეთ. რადგან შენ ამავდროულად პრემიერობის პერსპექტივაზეც ლაპარაკობ, ამას საკმაოდ სერიოზული მხარდაჭერა სჭირდება. ასაფრენი ბილიკი ხო იცით? თვითფრინავის. თავიდან როგორ არის, ჯერ უნდა გამოვიქანო, ხო? თვითფრინავმა უნდა აკრიბოს ისრაფე და მერე ცოტა წვირი უნდა აწიოს და მერე სრაფად ადის ზემოთ, ხო სწორია? კი ბატონო. სრაფად იღებს. აი ზუსტად ესე ვართ ახლა, ჩვენ სულ რაღაც ერთი თვის თვენახევრის წინ
დავიწყეთ ასაფრენ ბილიგზე სრულიად ახალი სტრატეგია აღმაშენებლის პოლიტიკური ძალის ბრენდით, ასე ვთქვათ, ახალი სახელით, ახალი გუნდით, დავიწყეთ აი ასაფრენ ბილიგზე მოძრაობა. აუკრიბეთ სისწრაფე და ის მატება რეიტინგში ჩვენთვის არის ახლა ცხვირის ასე ვთქვათ აწევა, როგორც ასაფრენ ბილიგზე. აი ზუსტად ახლა ის დროა, ის თვენახევარი საკმარისი დროა იმისთვის, რომ სწრაფად ავიდეს ახლა ზემოთ. Доба უნდა შევინარჩუნოთ და მოვიპოვოთ უფრო მეტი ადამიანის დობა. რა შეიძლება ჩემს პრემიერობას? მე მარტივ საკითხს ვამბობ. ეს იქნება კოალიციური მთავრობა, სადაც იქნება ჩემი კანდიდატურაც და ხალხი თუ დაუჭერს მხარს იმ გეგმას აღმშენებლობის სტრატეგიის, რომელიც ჩვენ გვაქვს მოყვანილი დეტალურად გაწერილი და ვებგვერდზე შეგიძლიათ შეხვიდეთ, რომ მართლა დეტალურად გვაქვს უამრავი დოკუმენტი დადებული და სულ კრიტიკულ შენიშვნებს ვისმენთ, რომ გავითვალისწინოთ, იმიტომ ეს კი არ ნიშნავს, რომ ჩვენ ახლა ყველაფერი მაგარი დავწერეთ და არაფერს არ გაქვს. პირიქით, ჩვენი შინა არის ეგ არის, რომ გავითვალისწინოთ კრიტიკულ შენიშვნები და ძალიან ბევრი Facebook-ზე წერს ხოლმე და ამას მუდმივად ვაახლებთ, ხო, ეს მუდმივი განახლების პროცესია. აი აქ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გვექნება საკმაოდ მაღალი მხარდაჭერა იგივე კოალიციაში, სადაც ვამბობთ, რომ აგერ ბატონო გეგმა, იმიტომ რომ კოალიციური შეთანხმება მარტო თანამდებობის განაწილება არც ერთ შემთხვევაში არ არის. ეს არის პირველ რიგში კოალიციური პროგრამის დადება. რას ვაპირებთ, რომ გავაკეთოთ და ამის შემდეგ შეთანხმება. თუმცა აქ ერთი მომენტია, ევროპული სტანდარტი ეს არის. კი, ერთი მომენტია, ევროპული სტანდარტი ეს არის, თუმცა ჩვენი პოლიტიკური პარტნიორობა მათ შორის ოპოზიციაში აპატია სუბიექტური შეფასებისაც, მაგრამ ევროპული სტანდარტისგან ძალიან შორს არის. თუნდაც იმითი, რომ თან არის თანამშრომლობა, თან არის კონკურენცია და ერთმანეთს არ უწყობთ ხოლმე ხელს და სრულიად ბუნებრივი, იმიტომ რომ ყველა თვითონ ცდილობს პოზიციონირებას, ერთმანეთს თითქოს ხელს არ უწყობთ საიმისო დრო, რომელიღაც პარტია წინ წავიდეს და ამას აჩვენებს ის, რომ ყველა პარტიას აქვს ამბიციები და საკუთარი კანდიდატები, ასე ვთქვათ, საპრემიერო. მაგაში გეტყვით, არა, ნუ პრემიერობის კანდიდატი მე პირიქით ვამბობ, რომ მეტი დაასახელებს უკეთესია, იმიტომ რომ არჩევანის შესაძლებლობა უნდა ქონდეს. ზუსტადაც ეს გადამწყვეტია. ანუ პარლამენტის ჯგუფებს უნდა ქონდეს არჩევანის შესაძლებლობა ჩვენ პრემიერს არ ვეჩერ. არა, უკაცრავად, ყველა საპარლამენტო რესპუბლიკის კამპანია არის პრემიერ-მინისტრის კამპანია გუნდთან ერთად. არსად არირჩევს ბრიტანეთს შეხედეთ, გერმანიას შეხედეთ, ხო, ახლა თან ყველას დიდ დემოკრატიები ეს არის ახლა და იქ ესია, ეს ხო არ არის, ასე ვთქვათ, ეს ნებისმიერ შემთხვევაში ესე მარტო ჩვენთან კი არ არის. ამიტომაც სხვათაშორის მე ფორსირება გავაკეთე ჩემი გადაწყვეტილებით, როცა დავასახელეთ კანდიდატურას, სხვა ძალებსაც ამაზე ეფიქრათ. და მათ შორის დარწმუნებული ვარ, ქართული ოცნებაც ისე ჩაატარდება და ამ საპარლამენტო არჩევნებს, რომ არც კი დაასახელებდა პრემიერობის კანდიდატს, რომ არა მე ჩემი და ჩემი გუნდის გადაწყვეტილება პრემიერობასთან დაკავშირებით. გაგახსენებთ 2016 წელს საერთოდ ყალიბულ არავი პრემიერობის კანდიდატად, ხო? ეს არასწორია. იცით რატო? მარტო პროგრამა კი არა, მარტო სტრატეგია კი არა, რის გაკეთებას ვაპირებ. არამედ ვინ არის გაპიროვნებულად მთავარი პასუხისგებელი ამ ყველაფერზე. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ამით განსხვავდებით ჩვენ ასევე, რომ თქვით არა მარტო სტრატეგია აღშენებობის, როგორ ვაპირებთ სამუშაო ადგილების შექმნას, სესხების გაიაფებას თუ სწავლის გაიაფებას თუ ახალგაზრდებისთვის პერსპექტივის მიცემას თუ განათლების რეფორმას და ასე შემდეგ. არამედ ძალიან მნიშვნელოვანი მეორე ნაწილი, რომ აგერ ბატონო პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი, რომელიც მზად არის გუნდთან ერთად გაუძღვეს აი ამ მოქმედებაში მოიყვანოს ეს ყველაფერი, რადგან მთავარი მიზანი რა არის? არც ერთი ადამიანს არ უწევდეს ნაგავსაყრელზე საჭმლის ძიება, ერთი, საშუალო კლასი შევქმნათ აუცილებლად ქვეყანაში, ორი, მცირე და საშუალო ბიზნესი განვავითაროთ და რაც მთავარია, მოხსნათ პოლიტიკური კორუფცია. ეხლა რაც შენ თქვი იმ საკითხზე, აუცილებლად ვიტყვი. პირიქით, აი სწორედ ეხლა ვარ ჩვენ იმ ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯზე, როცა ერთი პარტია კი არ აიღებს ძალაუფლებას, არამედ რეალური კონკურენცია იქნება საქმის კეთებაში. რა არის კოალიციური მმართველობა? ეს არის კონკურენცია ხალხის მსახურებაში, ხო? რატო? იმიტომ რომ პროგრამაში არის გარკვეული ნაწილები. მაგალითად, ავიღეთ ამ საერთო განრიგში კოალიცია, მე ვარ თქვა პრემიერ-მინისტრი და ავიღეთ რომელიმე კონკრეტული სხვა პარტიის განათლების მიმართულების რეფორმა, ხო? თუმცა ამაზე ოპოზიცია ვაპირებთ ხელი მოვაწეროთ და ძალიან დიდ საქმეს ვაკეთებთ, რომ წინასწარ თანხდებით ჩვენ სასამართლოზე შევთანხმდით სამართალდამცავ ზე. წინასწარჩენო ფორსირება არის. არა, არა, იცით რა, ჩვენი პოლიტიკური პარტნიორობა გვინახავს გიორგიში. არა, არა, ნახეთ, ბოდიშს ვიხდი, მაგრამ ფუნდამენტურად განსხვავდებოდა თუნდაც ქართული ოცნება თავის დროზე როგორც კოალიცია, იმიტომ რომ ეს იყო ერთი სახელით, ერთი ადამიანის ქვეშ კოალიცია, რომელიც შედიოდა პარლამენტში. ეხლა ჩვენ ცალსალკე შევდივართ პარლამენტში ჩვენი მხარდაჭერით, არც ერთი არ ეთქვის მეორეს, რომ შენ არაფერი არ ახარ და ყველაფერი მე ვარ
და დღეს სამწუხაროდ ივანიშვილს გონია, რომ 2012 წელს მარტო თვითონ იყო და ყველა ის ადამიანი, ვის მასთან ერთად იყო გუნჩი, ისინი იყვნენ ნოლები. ეს არის ტყუილი, მიზიდულობის ცენტრი, იქ რო არ ყოფილიყო და ბევრი პოლიტიკური ძალა რო ყოფილიყო, არჩევნებში მიიღო მონაწილეობა, დამერწმუნეთ, რომ ცალკე ბიძინა ივანიშვილი თავისი, ასე ვთქვათ, არ ვიცი, ვითი, ვერც ერთ შემთხვევაში ვერ გამოიმარჯვებდა. მან სხვა გზა აირჩია და კი ბატონო, მაშინ დიდი კონგლომერატი კოალიცია ჩამოყალიბდა. ამიტომით შენ ისე ჩვენში გაბატონებულ ვერსიას რო თქვა, ნაციონალური მოძრაობა მთლიანად სააკაშვილია, ქართულიც მომ მხოლოდ ივანიშვილია. ნუ უკაცრავად, ვარდების რევოლუცია. Да и сит вкват ехла არ ყოფილა მარტო ნაციონალური მოძრაობის რევოლუცია. ეს იყო სხვადასხვა პარტიების მიერ მოხდენილი, მაგრამ ჩემი აზრით, ეხლა თუ დემოკრატიის განვითარების გადასახედთან შევხედავთ, გარკვეული პარტიების შერწყმა, გარკვეული პარტიების ჩახსნა თანამშრომლობითი პროცესიდან, ეს იყო ძალიან დიდი დარტყმა მაშინდელი დემოკრატიისთვის. მიხვდით? ეს დიდი შეცდომა იყო. ამიტომ მივდივართ, გავიზარდეთ რა. გავიზარდეთ, ხო უნდა გავიზარდოთ რა. და ხო არ უნდა ჩავრჩეთ ერთი და იგივე პარადიგმაში, ეხლა სხვა გზით მივდივართ. და საზოგადოებამ უნდა გარჩევა გააკეთოს, ძალიან კარგია, რომ იქნება რამდენიმე პოლიტიკური ძალა, დამოუკიდებელი პოლიტიკური სუბიექტი და არა მაინც და მაინც ერთპარტიულ კოალიციური სუბიექტი, რომელიც ხალხის მსახურებაში შეეჯიბრება ერთმანეთს. აი მე ამას ველოდები, როდის შევეჯიბრები სხვა პარტიას, სხვა პოლიტიკურ ძალას, ვინმეც გააკეთებს ხალხისთვის, ვინმეც სამუშაო ადგილს შექმნის, ვინმეც ინვესტიციას შემოიტანს. შენ ასეთ მაღალი წარმოდგენა გაქვს კონკურენტებზე? იცი როგორ არის, ჩემი აზრით და ჩემი ცხოვრების გამოცდილება აჩვენებს, რომ როგორც კი წევ შენ სტანდარტს მუშაობისას, მასაც უწევს, რომ დაგეციოს. შენ წევ ამორჩეველი თუ წევს? არა, ამორჩეველი ამას არჩევნებში და ამჩარჩო ჩვენ ვქმნით. აა უკაცრავად, ამორჩეველი ამას არჩევნებში დავინახავთ, მაგრამ მე მაგალითად გულწრფელად გეუბნები იმ ნიჰილიზმის, რაც შენ ქონდა თქვა თეშესავალში, რა კუთხით არ ვეთაყვები და თუნდაც ეხლა რასაც მეუბნები. მე არასდროს არ ვეძებ ცუც ამორჩეველში. მე ისევ ჩემში ვეძებ შეცდომას, ესე იგი მე ვერ ავუხსენი რა მინდოდა. ესე იგი მე ვერ დავარწმუნე. უკაცრავად, მაგრამ ეს უნდა გესმოდეს, რომ არ არის ესე იავარქმნილი, რომ ერთი სიტყვა ვთქვი ეხლა და ყველამ გაიგონოს. კი, მაქვს და ყველაზე მეტი პრეზენტაცია გვაქვს ჩვენ ძალას გაკეთებული, არა საარჩევნო პერიოდში, რა არის ქვეყანაში გასაკეთებელი. გამოქვეყნებული გვაქვს და როგორ იცით, რომ ოღონდ ფიქრობდი, რომ ნეტა ვინმე წაიღოს, ნეტა ვინმე გააკეთოს, ანუ ეგრეთ წოდებული ღია სორსი გვაქვს, ხო, ღია სორსის მიდგომა, ყველაფერს ვაქვეყნებთ, არა? ერთადერთი, რასაც აკეთებდნენ თუნდაც 1 ოქტომბრიდან სტრატეგია აღმაშენებლის პრეზენტაცია რაც დაიწყე, ზუსტად 3-4 ის დაგვიანები დათვლილს ქონდა, ჩვენ რასაც ვამბობდით მესიჯებში, იმას იმეორებდა დღევანდელი ხელისუფლება, მაგრამ არც ერთის იმპლემენტაცია არ მოუხდენია. მაგალითად, აი სურო სხვა საკითხს თავი დავანებოთ, მაგალითად ჰიბრიდულ ომზე გეტყვით, რომელიც თქვით და სამ დღეში თვითონ დაიწყეს საუბარი, მაგრამ გააკეთეს რამე? არა. მიწის ბანკის შექმნაზე ვთქვით მაგალითად, ევროპული სტანდარტის სოფლის მეურნეობის პრეზენტაცია ჰქონდა და მიწა დღემდე არ არის დარეგისტრირებული ქვეყანაში. ეს უნდა დამთავრებულიყო იუსტიციის სახლების მეშვეობით 2013 წელს. და დღემდე ვართ ამ პრობლემაში, იმიტომ რომ სისტემები შეიძლება თემა რაშიც ხელისუფლებებს უფრო გავამართლებ ხოლმე, იმიტომ რომ რადგან მე სოფელში ნახევრად სოფელში ვცხოვრობ, კარგად ვიცი ადგილობრივი სიზარმაცე ხოლმე. აი ნახე, ბოდიში შეთი მე იგივე იყო პირადობის მოწმეებთან დაკავშირებით. იცით რომ 2005 წელს როცა დაიწყე სამოქალაქო რეესტრში მუშაობა, მაშინ კონკურსი 70% საქართველოს მოსახლეობის ჰქონდა საბჭოთა პასპორტი. კი. ხო? ამდენი ხნის დამოუკიდებლობის შემდეგ ჯერ კიდევ საბჭოთა პასპორტი ჰქონდა. თქვენ გონიათ არისო პრობლემა, რომ არ მოდიოდნენ ოფისებში დოკუმენტის ასაღებად, მაგრამ ჩვენ რა გავაკეთეთ? კარდა-კარ დავიწყეთ სიარული და ყველას უთხარით, რომ უკაცრავად, თქვენ ვეღარ მიიღებთ პენსიას, ვეღარ გექნებათ ხელმისაწვდომობა ვერაფერზე, თუ არ დავადგინეთ თქვენი მოქალაქეობა, ხო? ჩვენ ხო უნდა გავარკვიოთ, რამდენი მოქალაქე ყავს ქვეყანაში. ამას დაჭირდა წელიწადზე მეტი, სიმართლე რომ ვთქვა. მაგრამ მე მადლობა მინდა უთხრა იმ ადამიანებს, ვის დაერთათაც სოფელ-სოფელ დავდიოდი და იქ ადგილზე სურათებს უღებდით ხალხს, რომ პირადობა გადაგვეცა. მაგრამ თუ მოინდომებ, ამის მექანიზმს ვნახავ. მეორე სიტყვის თემა, გარდაცვლილებს პტარისულების სიაში რომ მოკვდა ეს საკითხი საერთოდ საარჩევნოდ, როგორ მოკვდა, იცით? აი სასამართლოდან წამოვიღეთ ფუნქცია სამოქალაქო რეესტრში, თქვით რომ სამოქალაქო რეესტრი, ანუ გადაწყვეტდა ადგილზე თუ პირის გარდაცვალების ფაქტს დაადგენდა და რადგან გამცხადებელიც კი არ ყავდა, იცით რა გავაკეთეთ? ერთხელ მახსოვს, მაშინ კუკავა იყო, ჯერ კიდევ ესე მე რეესტრში ვარ და გვაკრიტიკებდნენ პტარსულებს და მოვიყვანე ბატონი კუკავა და დაუდე ამდენი დოკუმენტი, დარწმუნებული ვარ მასას ახსოვს, რის იცით? სასაფლავების ფოტოები. უბრალოდ სასაფლავების ფოტოები დავადგინეთ ხო, რომ
ადამიანი გარდაიცვალა, იმიტომ რომ სასაფლაოზე ჩვენთან ყოველთვის არის ფოტო ადამიანის დაბადების თარიღი და გარდაცვალების თარიღი და ამით ვარეგისტრირეთ, დავარეგისტრირეთ დაახლოებით 300,000 გარდაცვალება და მოუკალეთ პარისულების თემა, რომელზეც პენსიაც იხარ, მარტო არჩევნებში პენსია იხარჯებოდა, სოციალური დახმარება მიდიოდა უამრავი რამ. ამით დავასრულეთ. მეხუთი, თუ გინდა ამას გააკეთებ, მიწასთან დაკავშირებით, ზუსტად ასე ვფიქრობ, რომ კვაზი სასამართლო უნდა შევქნათ საჯარო რეჯში და აი ეს გადაწყვეტილი ქონდა ჩვენ რომ გაგვეკეთებინა. Უბრალოდ სისტემა უნდა მომზადებულიყო პროგრამულად, რუკები ელექტრონული ასე შემდეგ მომზადებულიყო უკვე ამისთვის, ჩავდივართ სოფელში. მიდის ადამიანი უბნეო, აბა ვისია ეს მიწა, მაჩვენე შენი დოკუმენტი. ესე უბნეო, რომ აი ესე არის დოკუმენტი. რაღაცა პრობლემა აქვს, იქვე მეზობლებს ეკითხება. არის ამ ადამიანის ეს მიწა? არავინ მოდავე არა ყავს. მაშინ ასე შემთხვევაში ვარეგისტრირებ ამ მიწას რა. იმიტომ რომ ჯობია დავარეგისტრირო, ვიდრე იმ ადამიანს დავაში შევიდე, რომ 1 მეტრით მეტი გეკუთნის თუ ნაკლები. რატო ჯობია რომ დავარეგისტრირო? დარეგისტრირებული მიწა ეს არის კონება უკვე, რომელიც უკვე ეკონომიკურ ბრუნვაში იღებს მონაწილეობას და ასე შემდეგ. მოკლედ, კიდევ ერთხელ ვამ, თუ გინდა ამას გააკეთებ, მაგრამ თუ ახლა შენ იმას იტყვი რომ იცი რა ჩემთან ჩემთან სოფელი ჭრებაუდან არავინ არ მოვიდა, რატო არ მოდის ის ადამიანი, იცით? იმას ეუბნებია რომ აი მე რომ მივიდე ახლა, მე იმას ვიზავს, რა ქვია, იქ მომთხოვს ამ საბუთს, იმ საბუთს, მე 5 ლარი გზაში მინდა, 10 ლარი და არა აქვს ხალხს ეს ფული, მიხვდით? ამაშიც არის მეორე პრობლემა, მარტო სიზარმაცეთი არ არის, ეშინია, მისვლა ეშინია ბიუროკრატთან, მე მიხვდით? ამზომველი მინდა, ის მინდა, ეს მინდა, აგერ წულუკიანმა პასპორტის ცნობა დააბრუნა უკან ემაში, რა ქვია, დაკარგულ პასპორტზე ავტომატურად მოწლებოდა ხოლმე SMS-ში. მოკლედ, აქ რა მინდა გავაკეთო? ფუნდამენტურად უნდა შევცვალოთ ჩვენი მიდგომები და ჩვენი ხელწერა. ამიტომ არის განსხვავებული. კრიტიკა, საქმე. კრიტიკა, საქმე. გამოსავალზე საუბარი მუდმივად. აი როგორც ახლა მაგალითად კორონავირუსის პერიოდია, ხო? დღეს გამოვიდნენ და რა საოცრება იყო, არა? არჩილო დღეს უცებ, გვითხრეს. წარმოიდგინეთ, ადამიანებმა უცებ გვითხრეს, რომ საზღვრები უნდა გავხსნათო. და აი შოქში ვიყავი რომ მაი პირველ მაის პრეზენტაცია გაუკეთეს, საზღვრის გახსნის ალგორითმი გავუგზავნეთ მე და სერგო ჩიხლაძემ, ხო? ერთად გავაკეთეთ, ჯანდაცვის სპეციალისტია ის, მე ვარ მართვის სპეციალისტი კრიზისული სიტუაციების, ერთად შევწყით ეს ცოდნა, სხვა სპეციალისტები მოგვეხმარნენ, ძალიან ბევრი ჯანდაცვის ძამაგარი პროფესიონალები ხვალ თქვენ ჩვენ სხვადასხვა ქვეყანაში, მათთან ერთად დავჯები, ღია დისკუსიები ქონდა, მრგვალი მაგნებით დავდეთ გეგმა. გავგზავნეთ და ზუსტად 4 დღეში გამოდის ეკონომიკის მინისტრი თავის პრემიერ-მინისტრთან ერთად და იძახიან რომ ჩვენს აუცილებლად 1 ივლისიდან გავხსნით საზღვრებსო. მეთქი, კაი, ჩვენ 15 მაისი ვქონდა, 15 ივნისი ვქონდა საჰაერო საზღვრები, 1 ივნისი ვქონდა სახმელეთო, კარგი, 15 დღე როგორმე ავიტანთ მეთქი. გამოვიდნენ 15 ივნისს და 1 აგვისტოსო. გამოვიდნენ 15 ივლისს და 1 სექტემბერსო. ეხა 1 ნოემბრამდეა, მაგრამ რო დაინახეს უკვე ხალხის მღელვარება, რომ საზღვრების დაკეტვა კორონავირუსის გავრცელება შეუშალა ხელი? არა, იმიტომ რომ მასობრივი ტესტირება არ მიდიოდა, იმიტომ რომ მთელი ზაფხული ეს ხალხი ისვენებდა, ზოგი იરૂჯებოდა და კარგი ზაგარი აქვს ხათი შერს პრემიერ-მინისტრს თუ დააკვირდით ხო? ხო, ანუ ზაგრისთვის ხო სალი არ, სად მიიღო ამ ხელა ზაგარია რა? ხო სალი ამისთვის არა? ხალხდებოდა და მზეზე კარგი. სათხდებოდა ხალხს. აი ესეც ხო კითხვა არის. დადგმული სცენარები ერთი და იგივე მიყვანილ ხო წამოვიდეს, აი მე მზად ვარ რომ თუ გინდა დებატები რომელშიც გამოვიწვია, ვაგზლის ბაზრობის შუა ცენტრში მოვაწყოთ. აი ხალხთან ერთად დავდგეთ. აი ხო არის ყველაზე დიდი თავშეყრის ადგილი, აი ეს გადასასვლელი ხიდი, ვაგზლის მოედანი, ხო? დავდგეთ ვაგზლის მოედანზე და მოვაწყოთ, რატო გვეშინია ხალხი ის? რატო გვეშინია? და მოვიდეს მაშინ ბატონი გახარია იქ, დადგეს და უთხრას ხალხს, აბა რომ ყველაფერი მაგრად არის ქვეყანაში, ტელეკომპანია იმედზე აწყობილი აქვს ესეთი ცალკარა, არ არსებობს ოპოზიცია, ხო არ არის? არ დადიან აქ და დიქტრა რა? არ დადიან დებატებში, არ დადიან. არ არათუ დებატებში, არამედ წამყვანთან პირისპირაც ქართულოცნებაში შეთანხმებები მეუბნები არის გვინდა, მაგრამ პარტიული გადაწყვეტილება. იმიტომ რომ მე ხა გუში დღესდილით ვიყავი რადიო თავისუფლებაში, ხა თქვენთან ვარ რა და საკმაოდ კრიტიკული კითხვები დამისვარ, თული, აბა ეს როგორ, ეს როგორ, ეს როგორ, მიხვდით როგორ, რატო უნდა დაგიჯერო? მე მიყვარს კრიტიკული კითხვები, იმიტომ რომ ამ ეს გამოხატავს ჩემს მომზადებას ამ თემაში და შინაარში რო ვიცნობ, რომ ისე კი არ ვამბობ 300,000 სამუშაო ადგილს. ვიცი ზუსტად ინდუსტრიული პარკები როგორ უნდა გაკეთდეს, IT ქალაქები და მიყვარს და აი მაგ ეს კითხვა ამაზე პასუხი არ აქვს. ერთი კითხვა რაც მინდა რომ მოვასწროთ არის ის, რომ ორ პარტიას რომელსაც მომავალზე და საერთო ჯამში ეთქვა ახალგაზრდულ გონზე ასაკზარო, ახალგაზრდულ გონზე ორიენტირებული ხედვები აქვს, ну თქვენთან გირჩიხართ განსხვავებულები, მაგრამ ყოველთვაში ამ აქცენტით. მაგრამ ახალგაზრდული აუდიტორია, რომელიც უფრო მეტად არის იდეაში თეორიული ელექტორატი თქვენი, ბევრად უფრო პასიურია დღეს, როგორც აღმჩეველი. აი ამ შემთხვევაში როგორ აპირებთ, რომ მთელი რიგი ცნებებია რა დონეზეც მე ვცდილობ გავეცნო, ის კი არა, მეც 2 წლის წინ ვაღიარებ, რომ ჩემ გადაცემაშიც არაერთხელ საუბრობდით თქვენ სტრატეგიებზე და ასე შემდეგ. მაგრამ როგორ უნდა
Кава активирует. Сюда мне не торопим, рогорт монолог шутки. Думсес категория. Кибатоно. Нахет рогорарис первый. Ром ахалгазде биар дум, кир думс ахалгаздоба. Арамет матакт тауси тауисе буришине арсиунда. Тра мигтует ай. Магальта тез чуени хрма презентация бираса чуен макетет. Колазе мимзидуели сорет ахалгазда таубистуис ахмачтар. Ада иси агамудистро чуенс политикур партеш цеха узургечи. Исети магари ахалгазде бичгупи кос. Исети магари ро. Им прес им денек арда каригаа кетис. Шокши ми хамет ки рогургаа кете ам хутма екшма адамиан ма ам денек иде гаамбраулес суиса. Мигтует та цар магари им тро мат эсмит шине арси шемудиан кит хваз гисваминда асе шемлек. Самцу харот упрос тау бе Симатля гитхат кеткует гудспелатром, чуен цота шевицуалит, чуен им хардачерис сегменти да занга гуитанабрда ахалгаздептан упросит гитаобис аромадгенлеби. Адре зален ахалгаздеби гуичердем харсехла сашуалу асакши да сапенсу асакши заана уициец хваташорис. Рада эсим рато имит омром чуен гарковули механизмеби чартет игиве матан диалогис дискуссиис бикшири шехудрис да пириспир шехудра холазе каргиару эс гадат семари энергетикис ромолшиц шинарши шемудиан хо. Амито эси ара Эх, раче хеба упросит аобис адамьянебс. Хо, ме пикро про ак схва тема станго, ма там проблема, ма так так залиан диди сапикрали, имиш ро, дици траарис, ай, сашуалу асакис адамьян разе пикропс, сагамус дайдзинебс пикропсо хвал, садвишо вихла, тхутмети лари, ма инч ром сахши мовитано, ром баушилебс сачмали вачам. Ай, дрес хо ес арим, тавари сапикрали халхис. Как дабечаве були ауку браут, адамьяни. Ай, умзимес вит. Да, ме орим хрив, ам халсац ро хтебит, да рато айция, чуен мам хардачерам, ам халши. Чо ве убневит, ай, шен садац хоров, магалита туи хави Чхороцкус районши, хо. Да ве убневит, как адгилобри мосахлеобас, ай, лугелас хеоба гауиарит. Саутсари потенциали, мигтует. Саутсари потенциали, да, веобне, ай, убрал дау пикрет, и хлору, ай, потенциал, схола не выкинет. Да, тренд, экзарар, имам, да, да, цхли, цхали, лугел, рудалиот, и саутсари, цхали, огонки, он дали, залет, что то, эна, зунга, да, идол, а мис, хо, и хам, да, цхарари, тренд, нормал, ури, мисяс, пыль, да, веобне, ви, хо, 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 ძალიან კარგი და ჩვენც ეს პრაქტიკა ეს ახალგაზრდებთან ერთად და უფროსებთან ერთად დავდივართ ხოლმე და მოვიარეთ რაჭა, ლეჩხუმი, ტვიში, რომელიც ულამაზესია. აჩნდა და ამის დატბორვას აპირებდი. რა წარმოგიდგინეთ, რომ ცოლიკაურის ტვიში აღარ იქნება და იმიტომ რომ ერთი დიდი ჰესი უნდა ავაშენოთო. რა და ენერგეტიკულადაც რომ დავთვალოთ, არც იმქარი მომგებიანი, ქუთაის უფნის საფრთხე საკუთარი მიწისძვრებით და საკუთარი სეისმური პრობლემებით და რაც თავარია უამრავი ისტორიული ძეგლი უნდა განადგურდეს, კულტურული ეკლესიები და სოფლები უნდა დაიტბოროს, გამორიცხული ეს ჩვენ არ უნდა დაუშვათ არც ერთ შემთხვევაში და ვერ დაუშვათ, ხო? მაგრამ რატო ვაკეთებ, რომ აი ამ პოტენციალს უყურებ და შე თქვენ ხო იცით რომ ცაგერი იმის რა ქვია ამბროლაურის დამაკავშირებელი გზა დღემდე არ არის გაკეთებული ბოლომდე. დღემდე არ არის გაკეთებული, იმიტომ რომ ვიღაცას როგორ ჩანს უნდა და ამ ჰესის აშენება, რომ იქ ბევრ ხალხს არ გაელო და ეგეთი ხეობა საქართველოში იშვიათია. რა ასე მე რატო ვამბობ? აი უბრალოდაობას რო ვესაუბრებით, აი ვეუბნებით, აი აქ ნახეთ რამხელა პოტენციალია, როგორ შეგიძლიათ გააკეთოთ და იქ ოჯახში ვიყავით სოფელ ტვიში, ახალგაზრდა ბიჭი ისეთი მაგარი ეს აქ სანერგე მეურნეობა გააკეთებული USA-დან თანამშრომლობს და თავის ღვინოს აკეთებს სოლიკაურის იმას რა ქვია ტვიში სოლიკაურს, ხო, რომელიც ნახევრად ტკბილი დგება და აი ფანტასტიკური გარემო, აი რო გამო დიხარ გონია რომ რაღაცა მოხდი 64-ში და აი ამ პოტენციალს რატო უნდა უჭirdეს ესე რატო უნდა ფიქრობდეს იქ მაცხოვრებელი ადამიანო ხვალ მექნება თუ არა 10 ლარი რომ ჩემშულებს ვაჭმევ მიხდით ამიტომ რომ ხალხი იმდენად ძიმე ვითარებაშია რომ მათ შინაარში შეცვლა ხანდახან უჭirdეთ გიორგი პირველ შეხვედრა ამ ასე თქვა გარკვეულ შესვენების მერე ჩემ დაუნებურად რა თქმა უნდა შედარებით უფრო ზოგადი იყო მე მედი მაქვს და აუცილებლად შეხვდებით არჩევნებამდე კიდევ ერთხელ რომ უფრო დეტალებზე მინდა ვისაუბროთ მომავალში და წარმატებებს გისურვებ გიორგი ვაშაძე იყო ჩემი სტუმარი სარეკლამოჭრის შემდეგ კი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ლევან ხაბიაშვილი იქნება მალე დაბრუნდებით